როცა სამსახური აქვს და გვენამთავრებს, ისე რა ვახერხებთ ერთად ყოფნას. ხშირად არა. იშვიათად. რა? მანდენდა. ვერ ახერხებ. ხო. დავატო. ისა. ხანდახან ვერ აწევს. ხანდახან ვერ აწევს. ამიტომ სამსახურიდან ძალიან გვიარ მოდის და ჩუმძინავს მაგას. ნეთლიანად გიყვარს. სიყვარული. კეთილი რომა და ძალიან საყვარელი. ყველაფერი ერთად. სიყვარული. დედასთვისებები და საერთოდ ნეთლიანა დედა. ლამაზია, მზრუნველია. გვაცინებს ხანდახან გამობიხია. ხო. რო უყვარვარ. სიყვარული. და სილამაზე კიდე. სულ რომ მიიღიმის და კარგი ხასიათზე რომ არის. ძალიან მიყვარს დედა ყველაფერში. ყურადღება, სიყვარული, სითბო. ყოველები. და კარგად როგცეთ? როცა მე კარგად ვარ. გაკვეთინებს რა ვსწავლობ. ჩვენი კარგად სწავლა, ჩვენი კარგად ყოფნა. როცა ჩვენ კარგად ვართ და ჯანმრთელები ვართ და კარგად ვსწავლობთ. ჩვენ რო ვართ? მე და ჩემი და ყოველთვის მის გვერდზე ვართ. ჩვენი ბედნიერება. ხო. როდესაც კარგად ვიქცევთ? ჩვენი კარგად ყოფნა რა, კარგად ყოფნა ყველაფერში. და რო კარგად და ერთად რა. როცა ჩვენ ვართ კარგად და კარგად ვსწავლობთ. გამაცადე, როცა ვახარებ ამ ჩემი სწავლით. როცა გახარებულია. სულ. ყველა დროსა. ჩემი აზრით და ყოველთვის ლამაზია. როდესაც იმის? როდესაც ძინავს? სახელმწ. ყოველთვის ლამაზია. სიბნელის. არეთ. გველების, ობობების. რომ დავიკარგოთ ან რა მე მოგვივიდეს სული? რამე რომ არ მომივიდეს. ანუ როგორ წავიქცე ან რამე? დედიკოს ესშინა ჩვენ თუ რამე მოგვივა. კიდე წითელი, მეტრო ადამიანებს კიდე წითელი აქვს. ვარდისფერი. კანისფერი. ჩემთვის ანათებს დედა. ვარდისფერი. თეთრი. დაზაგრული მაგრამ. ბედნიერებას ბედნიერებას. რა მეყოს ყველაზე ბედნიერი? დიდხანს რო იცხაც ხლას. ჯამთელად ზო იყოს და კარგად ზო იყოს. კარგად რო იყოს, ჯამთელი რო იყოს და არასდროს არაფერი მოუვიდეს ცუდი. ჩვენ კარგად ყოფნას რა. იყოს ყოველთვის კარგი ხასიათზე და არ უნდა იყოს ძალიან მოწყენილი. რა სიგარეტე აღარ მოწიოს. ხო სიგარეტე არ მოწიოს. ფიფქიას. აი, დამოვიდგნა. ჩემი აზრით ყველა ზღაპრის გმირზე უკეთესია. ჩემი დედიკო პრინცესას გრავს. დედიკო ყველა პრინცესას ალბათ არ ვიცი. ჩემი აზრით ბელს. ჩქმები აკეთა პრინცესას. მომოცია და ძალიან კარგად ისე იქცევა როგორც კატა. ოცნება. კარგად ვიყოთ. რა ჩვენ ხიაროლად ვიყოთ, ჯამთელი და ბედნიერი. დედასაცნება მეوانა. დე ძალიან მეყვარ ხარ. ძალიან მიყვარს დედიკო. დე ძალიან მიყვარ ხარ. დე მიყვარ ხარ ძალიან. დედა ძალიან მიყვარ ხარ. ძალიან ძალიან. შეასხლაზე მეტა. ძალიან მიყვარს დედიკო. მე კიდე ჩემი შობლები ძალიან მიყვარს. სიტყვით აუღწერელად მიყვარს. დედიკო ძალიან მიყვარ ხარ. ძალიან მეყვარს დედა. აი ენით ვერ აღწერ. მილიონზე მეტი პროცენტი. დედა ძალიან მეყვარს. ყველაზე მეტად მიყვარს დედა. აი რაც მე მიყვარს დედას გარდა ხო? აი რამე სხვა რამე. აი იმაზე მაგრაც კი მიყვარს. ძალიან მაგრამ მიყვარს. დე მიყვარს. დედა ძალიან მიყვარს. მიყვარს. Are you smiling?